Yandex Gospondim ძღოლებისთვის ფინანსურ დახმარებას აგრძელებს. Კერძო დახმარება იმ ძღოლებს შეეხება, რომლებიც კორონავირუსით დაავადდებიან ან დაავადებულთან კონტაქტის გამო თვით იზოლაციასა და კარანტინში აღმოჩნდნენ. როგორც კომპანიაში განმარტავენ, ახალი ინიციატივა Yandex Go-ს პარტნიორებისა და მათი ძღოლების ხარდაჭერაზეა მომართული. Კომპანიამ დახმარება აღმოუჩინა დავით ჟღენცაც, რომელიც Yandex Go-ს პარტნიორი ტაქსოპარკის მძღოლია და COVID-19-ით დაინფიცირდა. შეგახსენეთ, ფონდი 2020 წლის აპრილში ამოქმედდა. ყავს მეუღლე და 4 შვილი. დამედგინდა COVID ინფექცია, რომელიც სავარაუდოდ გადმომედო ჩემი ოჯახის ერთ-ერთი წევრისგან. ყოველგვარ რეგულაციებს ვიცავდი. Მაინც შემხვდა აღნიშნული ინფექცია. Yandex-ში შვი ქვეყანაში აქვს თანადგომის სამსახური და COVID ინფიცირებულ მძღოლებს უწევენ ფინანსურ დახმარებას. აღნიშნული შესახებ უკვე მუშაობა მქონდა დაწყებული, გამოჯანმრთელებული ვიყავი. ბაცნობა კომპანიის წარმომადგენელმა, მათ მე გამიწიეს ფინანსური დახმარება, რომელიც ნამდვილად წაადგა ჩემს ოჯახს, იმიტომ რომ თითქმის ძირითადად მე ვარ ოჯახის მარჩენალი.